მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება აი ეს ოქროსფერი, ოქროს ეფექტით აი ეს ტარო ასეთ თემაზე. უახლოვესი ერთი კვირის პროგნოზი. Modit განვიხილოთ სხვადასხვა თემები, ხო? Პირადი ურთიერთობა, კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, თქვენი ჯანმრთელობა და ჩანაფიქრი. Რასაც თქვენ გეგმავთ უახლოვეს აი ერთ კვირაში. Ნახოთ. Რასაც თქვენ გეგმავთ უახლოვეს ერთ კვირაში, აბა შეხედოთ ნახოთ. Უახლოვესი ერთი კვირა, როგორ ჩანს თქვენთან მიმართებაში. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ მის მინეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. Აგრეთვე გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც არ გამოგიწერიათ, რომ იყოთ სრულუფლებიანი წევრები ტაროს არხის და ნუ არ გამოგჩებათ ჩემს მიერ ატვირთული აი ეს ვიდეო, საჯარო ვიდეო გაშლები. Როგორ ხედავს უახლოვეს ერთ კვირას თქვენთან მიმართებაში, თქვენ ცხოვრებაში? Მოდით განვიხილოთ, მივყვეთ ახლა და ვიცვათ რიგითობა, პირადი ურთიერთობა პირველ რიგში, როგორც ყოველთვის გვაინტერესებს პირადი ურთიერთობა და ნახოთ შეხედოთ. Პირადი ურთიერთობა როგორ ჩანს? Პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით აქ ჩანს ხელშემშრელი ფაქტორები კონკრეტული პიროვნებისგან. Მესამე პიროვნება ერევა ამ ურთიერთობაში, რომელიც აი ეს პიროვნება აფერხებს ამ ურთიერთობას. Ნახეთ. მესამე პირი. Ქალის სახით. ეს არის ქალი. ქალბატონია, რომელიც აჩერებს და უფრო სტაგნაციურს ხდის ამ ურთიერთობას. ვნახოთ ახლა, ყველაფერი ამ ქალზე და წარ არის დამოკიდებული, ხო? ვნახოთ მამაკაცი რას ფიქრობს თქვენზე. შევეკითხოთ აბა, მამაკაცი რას ფიქრობს თქვენზე, აბა? Რა გულით არის თქვენს მიმართ, თქვენ რა ადგილი გიჭირავთ მის გულში? ვნახოთ აბა. ვნახოთ მამაკაცი. Აქ მამაკაცი ნახეთ ჩანს ესეთ სიტუაციაში. თავის ადგება არ უნდა რაღაცა პრობლემების წინაშე დგას. Რაღაცა პრობლემები აბრკოლებს ამ პიროვნებას. უნდა ნაბიჯი შემოთქმა ამ ურთიერთობაში, თითქოს დაბრუნება თუ ურთიერთობის დაწყება, რაღაცა პაუზის მერე ისევ აღდგენა ამ ურთიერთობის, მაგრამ უკანიხევს. რაღაცონ კაცს. Აბა ვნახოთ რას ფიქრობს ეს პიროვნება. მისი გრძნობები რას ფიქრობს. მას აქვს გრძნობები, უბრალოდ ხელშემშრელი ფაქტორები. Შეიძლება ეს პიროვნება იყოს დაოჯახებულიც. Შეიძლება. Ნახეთ, თქვენ გაგვერდებათ და იყურება სხვა მხარეს. ეს არის წარმატებული ადამიანი. წარმატებული ადამიანი, რომელსაც თითქოს აქვს რაღაც ერთი ცხოვრება უკვე გავლილი, ცით და კიდე მომავალიც უნდა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ცხოვრება გრძელდება და ახალი მომავალი უნდა. უი, ნახეთ, ახალი მომავალი უნდა ვახსენე და ამოვიდა ესეც. ახალი მომავალი, რომელშიც ეს პიროვნება იგრძნობს ავ ძალიან ბედნიერად, ცით. ბედნიერად იგრძნობს ავ, იმიტომ რომ თავისი მიზნების მიღწევა ჩანს და მასთან ერთად კიდევ სხვა ადამიანებიც ზეიმობენ. აი რაღაცა ესეთი სიტუაცია ჩანს. მეგონი ხედავთ, ხო? როგორი კარგი სიტუაცია. და ვნახოთ აბა თქვენ და ეს პიროვნება. როგორ ჩანხართ? მიმდინარე აი ამ უახლოვეს ერთ კვირაში. როგორ ჩანხართ? აბა ვნახოთ. უახლოვეს ერთ კვირაში როგორ ჩანხართ თქვენ და ჩაფიქრებული პიროვნება. როგორ ჩანხართ? ნახოთ აბა. როგორ ჩანხართ? Ამ პიროვნების ნაბიჯები ჩანს რაღაცა საჩუქრით, რაღაცა სასიამოვნო წინადადებით. შემოდის თქვენ ცხოვრებაში და რაღაცას გთავაზობთ, რაღაცა წინადადებით შემოდის. რაღაცა წინადადებით შემოდის ეს პიროვნება, როგორც გითხარით და აბა ვნახოთ, შევხედოთ ახლა. Რა წინადადებაა ეს? Რა წინადადებას გთავაზობთ? აი ამის მიხედვით, მოდით გავშიფროთ ახლა ეს არკანი. ეს არკანი მოიაზრება როგორც მატერიალურად კმაყოფილი ადამიანი, აგრეთვე ქორწილის სუფრა. ნახეთ, უკან გაშლილია რაღაც დიდი სუფრა. კმაყოფილება ჩანს ამ ადამიანის და ბედნიერია. Ას მატერიალურ დონეზეა ბედნიერი. არ არის გამორიცხული, რომ ეს ადამიანი გთავაზობდეთ თქვენ ხელს.
ოჯახის შექმნას. Არ არის გამორიცხული, რომ შემოგთავაზოთ ეს წინადადება. Ვნახოთ, აბა რამდენად არის პერსპექტივა თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა შევხედოთ, აბა. Თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა. Ამ ადამიანს უყარხართ, ნახეთ, ამოდის როგორც თასების მეფე. Შეყვარებული თქვენზე, გულში ყავხართ. Ეფიქრება თქვენზე, მაგრამ ცით რამდენად ხანგრძლივი იქნება ეს გრძნობა მისი, ცოტა საეჭვა, იმიტომ რომ ეს პიროვნება ზოგადად დამოკიდებულია ან სასმელზე, ან მოსაწევზე, ან რაღაც ნარკოტიკზე. ეს ადამიანი არ არის სტაბილური გრძნობებში და მოკლედ ეს პიროვნება შეიძლება როგორც მეუღლე ცოტა მეეჭვება, რომ იყოს კარგი და სტაბილური თქვენთან მიმართებაში, მაგრამ ნუ ისიც თავს ვერ დავდებ მაიზამაც ამის სიზუსტეზე. Ვნახოთ, აბა, პერსპექტივა, ბედნიერების პერსპექტივაში ამოვიდა ეს მზე. კი ბატონო, ბედნიერების პერსპექტივა, თქვენ ბედნიერი იქნებით ამ პიროვნებასთან. ტაროს ინფორმაციით ჩანს აი ასე. შემდეგი თემა, კარიერა, ფინანსები, ბიზნესი. Ვნახოთ, აბა, მომავალ კვირას როგორ ხედავთ თქვენ ბიზნესში საქმიანობასთან დაკავშირებით ვნახოთ, აბა, როგორ ხედავთ თქვენ. საქმიანობასთან დაკავშირებით და ამოდის პერსპექტივა, ძალიან სწრაფი, მოულოდნელი პერსპექტივა, რომელიც ხელიდან არ უნდა გაუშვათ, შანსი არ უნდა გაუშვათ ხელიდან. Შეიძლება რაღაც ისეთი ვარიანტიც იყოს, რომ გამოგრჩეთ ეს პერსპექტივა. ამიტომ იყავით ყურადღებით, ხო? იყავით ყურადღებით, იმიტომ რომ ასეთი შანსი ადამიანს ცხოვრებაში იშვიათად თუ ეცლება. და ვნახოთ აი ამ კვირას, აი ამ იმდინარე კვირას უახლოეს 7 დღეში როგორ ხედავთ თქვენ ფინანსურად, კარიერულად როგორ ხედავთ? კარიერულად, ფინანსურად, თქვენი სამსახური, თქვენი სამუშაო, თქვენი ფინანსები, აბა ვნახოთ როგორ ხედავს ტარო. როგორ ხედავს უახლოეს ერთ კვირაში თქვენს ფინანსებს, თქვენს კარიერას. წარმატება ჩანს, შემოკარგებო. ნახეთ, 21 არგანი გამარჯვება რაღაცა სიტუაციაში და სამიანის კვერთხები, მიზნის მიღწევა. აი მიზნის მიღწევა, ჩანაფიქრის მიღწევა, ხო, თქვენი გეგმების რაღაც ასრულება. აგრეთვე რაღაც უნდა გაითვალისწინოთ, რომ ახალი პერიოდი იწყება თქვენ ცხოვრებაში, ახალი ეტაპი. რაღაცა სუფთა ფურცლიდან უნდა დაიწყოთ. შეიძლება ეს იყოს ახალი ოჯახი, შეიძლება ეს იყოს ახალი საქმიანობა. რაღაც ახალი პერიოდი იწყება თქვენ ცხოვრებაში. მაგრამ ეს იქნება აღმავლობის პერიოდი, იმიტომ რომ თქვენა გამოყვედით როგორც აი კვერთხების მეფე. ეს ორივე შემთხვევაში, როგორც ქალბატონების შემთხვევაში, ასევე მამაკაცების შემთხვევაშიც არის წარმატებული ადამიანი, რომელიც რაღაც სიმაღლეებს აღწევს. შემდეგ ჯანმრთელობა, უახლოეს კვირაში თქვენი ჯანმრთელობა. ვნახოთ, აბა, როგორ ხედავთ თქვენ უახლოეს კვირაში თქვენი ჯანმრთელობა. უახლოეს კვირაში თქვენი ჯანმრთელობა, აბა ვნახოთ. თქვენი ჯანმრთელობა ჩანს გადასარევად, ნახეთ, 10-იანის თასები. დიდი ბედნიერება, დიდი სიხარული, დიდი კმაყოფილება. ვინც გადის რაღაცა სამკურნალო რაღაც პროცესი კი არა და სამკურნალო პერიოდი. სამკურნალო პერიოდს ვინც მკურნალობს რაღაც პრეპარატებით, ან შეიძლება ქიმიური პრეპარატი, ქიმიოთერაპიას რო ეძახიან, აი ესეც, აი ეს ყველაფერი გამოიღებს საუკეთესო შედეგს, მაქსიმალურად საუკეთესო შედეგს გამოიღებს, იმიტომ რომ აქ ჩანს ესეთი ინფორმაცია, ეს არის ძალიან ძალიან ისეთი ინფორმაცია, თქვენთან ერთად კიდევ ზეიმობენ თქვენი ოჯახის წევრებიც. აი რაღაც ის. და ვნახოთ ბოლოს თქვენი ჩანაფიქრი. უახლოეს ერთ კვირაში თქვენი ჩანაფიქრი, ვნახოთ როგორ ხედავს ტარო, თქვენს ჩანაფიქრს როგორ ხედავს. თქვენ ჩანაფიქრს როგორ ხედავს, აბა, უახლოეს კვირაში ტარო.
თქვენ ჩანაფიქთან დაკავშირებით გაქვთ ფიქრი, ნერვიულობა, მაგრამ სულ ტყუილად ნერვიულობთ, იმიტომ რომ თქვენ გელოდებათ აი ესეთი დიდი სიხარული. უახლოეს კვირაში, აი მომავალ კვირაში. მომავალ კვირაში, აი ხვალიდან პლუს 6 დღე იქნება წარმატების პერიოდი თქვენ ცხოვრებაში. აღმავლობის პერიოდი და რაღაც ახალი იწყება თქვენთვის. Ახალი განახლების რაღაცა პერიოდი, რაღაცა განახლება ხდება თქვენ ცხოვრებაში. Და ეს იქნება რაღაც აღმავლობის პერიოდი და როგორ იცით, აი სიხარულის მომტანი, დიდი ხნის სტაგნაციის მერე, დიდი ხნის მოლოდინის მერე. Და ვნახოთ ახლა ზოგადად თქვენ და სამყარო როგორ გფარველობთ. Ნახოთ, აბა შევხედოთ. Და ასე დავასრულოთ ჩვენი საუბარი. Სამყარო როგორ გფარველობთ თქვენ, შევხედოთ. Თქვენი მფარველობა ტრიუმფალური სვლა ჩანს აქ. Სამყაროს დახმარებით თქვენ იმარჯვებთ რაღაც საკითხში. ტრიუმფალური სვლა, მაგრამ თქვენ ამას ახერხებთ ვიღაცების დახმარებით, იცით? Არა უშავს რა მოხდა მერე. Თავარია ხო იმარჯვებთ და შეიძლება ესენი იყვნენ ოჯახის წევრები, კეთილის მსურველი ადამიანები, მეგობრები. არ დაგავიწყდეთ, როცა თქვენ მიაღწევთ გამარჯვებას, რომ უთხრათ მათ მადლობა. Მადლიერების წარმოთქმა არ დაგავიწყდეთ ადამიანების მიმართ და სამყაროს მიმართ. Აი ესეთი პასუხები იყო უახლოვესი კვირის პროგნოზი თქვენთვის. Ჩვენ განვიხილეთ პირადი ურთიერთობა, მოკლედ განვიხილეთ, ეს იყო საჯარო გაშლა, თქვენთვის გაიშალა ტარო უახლოვეს კვირაზე, კვირის პროგნოზზე. განვიხილეთ თქვენი პირადი ურთიერთობა, ჯანმრთელობა, კარიერა, ბიზნესი და თქვენი ჩანაფიქრი. რასაც თქვენ გეგმავთ უახლოეს დღეებში, 6 დღეს, 7 დღეში. მინდა გიცუროთ ჯანმრთელობა და ბედნიერება. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577383. ვიმეორებ 599577383. დამირეკეთ დამიმესიჯეთ, დავთქვათ რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. გისურვებთ წარმატებებს, ბედნიერებას და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.